გვიხარია, ძალიან გვიხარია, რომ 1000-ში ერთხელ მაინც ასეთი სასიხარულო ამბების გაჟღერება გვიწევს. შოუბის მორიგი პატარა შემოემატა. ცნობილ მოდელს ლიკუნა მეტრეველს და ტელესახეს ვასო ფხაკაძეს პირველი ქალიშვილი შეეძინათ. პატარას ნინა დაარქვეს. დედაშვილი თავს ფანტასტიურად გრძნობს. წყვილი მილოცვებს სოციალურ ქსელშიც იღებს. ბავშვის სამყაროს 20 თებერვალს მოევლინა. შეგახსენებთ, რომ იუმორისტმა და ტელესახემ 16 წლით უმცროს ვიცემის საქართველოზე 2014 წლის გაზაფხულზე იქორწინა. წყვილი ურთიერთობებს კარგახნის განმავლობაში ასაიდუმლოებდა, თუმცა საბოლოოდ დაოჯახების ამბავი Facebook-ზე სტატუსის საშუალებით გვამცნეს. ლიკუნა და ვასო ქალიშვილთან ნინა ფხაკაძესთან ერთად პირველი დღეებით თქმებიან. 2014 წლის მიწურულს შეემატა პატარა შალვა რამიშვილის ოჯახს. ტელესახეს და მის მეორე მეუღლეს ხატია ეკიზაშვილს ბიჭი შეეძინათ. ტელეწამყვანისთვის ალექსანდრე მეოთხე ვაჟია. ბიჭი 31 დეკემბერს დაიბადა. პატარა მამას საოცრად ჰგავს. შეგახსენებთ, რომ შალვას პირველი მეუღლისგან 3 ვაჟი, ნიკო, გიორგი და ლაშა ჰყავს. ნაბოლარას მშობლებმა ალექსანდრე დაარქვეს. 2015 წლის პირველი ბეიბი მერცხალი სოფო გელოვანის შვილი აღმოჩნდა. 6 იანვარს მომღერალი დედა მოულოდნელად გახდა. საქმე იმაშია, რომ პატარა აკაკი სამყაროს რამოდენიმე კვირით ადრე მოევლინა. შემსრულებლისთვის ბიჭი მეორე შვილია. სოფოს უფროსი ვაჟი 5 წლის დათა ჰყავს. სხვათა შორის ქართველი არტისტი გამოთყდა, რომ გინეკოლოგ მეუღლეს მშობიარობაზე დასწრება აიძულა და ძალიანაც ანერვიულა. შეგახსენებთ, რომ სოფო პროფესიით ექიმი ნოდი ლადარიას მეუღლეა, რომელთანაც უკვე 2 შვილს ზრდის. ძალიან მალე კი დედობას ლიკა შუბითიძეს მივულოცავთ. მომღერალი, რომელიც ერთ-ერთი მუსიკალური პროექტის საშუალებით საზოგადოებამ წლების წინ გაიცნო, ბოლო პერიოდში საქართველოში იშვიათად ჩნდებოდა. არტისტმა ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში ფოტო გამოაქვეყნა, რომელზეც უკვე საკმაოდ დიდი მუცელი აქვს. შემსრულებელი პატარას დღე-დღეზე ელოდება.